აგროლიგას გამარჯვებულების საქართველოში სოფლის მეურნეობის პროფესიული განათლებისა და ტრენინგების სისტემის მოდერნიზაციის ფარგლებში გამართულ ღონისძიებაში მონაწილეობა 332 კონკურსანტმა მიიღო, საიდანაც 18 დაჯილდოვდა. კონკურსს გარემოსდაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოს დაფინანსებით ახორციელებს. კონკურსი აგროლიგა ეს არის ძალიან კარგი პლატფორმა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დეფიციტური პროფესიების შევსების მიმართულებით არის წინ გადადგმული ნაბიჯი. ამასთან ერთად ხდება აგრარული სწავლების პოპულარიზაცია ყველა დონეზე, როგორც საბაკალავრო, პროფესიულ სამაგისტრო დონეზე. ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რომ დეფიციტური პროფესიები შეივსოს. კონკურსის მთავარი მიზანი არის პროფესიული სასწავლებლების კოლეჯების სტუდენტების ხელშეწყობა, მათი წარმოჩენა. აგროლიგა ზოგადად არის ცოდნის დემონსტრირებაზე დაფუძნებული კონკურსი და შესაბამისად მისი გამარჯვებულების გამოვლენა ხდება ტესტირების საშუალებით სოფლის მეურნეობის სხვადასხვა პრიორიტეტულ სპეციალობებში.